ეს მათთვის ვინც ახალგაზრდა ლეკვები ყავთ და დამწყები მონადირეები ხართ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ძაღლის მეპატრონესთან კონტაქტს რა. აი როგორც კი რაღაც მანძილზე გავა ძაღლი, აუცილებლად უნდა დაგიბრუნდეს, მერე ჩამოგიაროს და ისევ გააგრძელოს მერე ძებნა რა, იმას გაჩვენეთ რაღაცაზე მუშაობს და კვალი გააქვს. მოკლედ ის რომ ძაღლს უნდა ყავდეთ კონტაქტში და არა თქვენ ყავდეთ ძაღლი კონტაქტში, ანუ თქვენგან ძაღლის კონტაქტი იმას ნიშნავს, რომ ყოველ წუთას ძაღლს ეძახით, ნახე, ეძებე, რავი, რაღაც სახელი, ამ დროს ძაღლი ხდება, რომ თქვენ მასთან ახლოს ახართ რა და თვითონ თქვენთან კონტაქტს ერიდება რა. ანუ რას ნიშნავს, ეგრე უფრო შორს და შორს გადის იმის მოლოდინში, რომ ახლო მალე თუ გვიან თქვენ მას აუცილებლად დაუძახით რა და შეეხმიანებით რა. ესე არ უნდა ხდებოდეს რაღაც მანძილზე, როგორც კი გავა ძაღლი დაახლოებით 30 წამიდან წუთნახევრამდე ისე უკან უნდა ჩამოგიაროს, დაგხედოს, ეხლა ჩამოილის, ნახე, ჩამოილის და ამხედავს და გააგრძელებს მუშაობას რა. ძალიან ბევრი განცხადებები დაიდო, უკვე რაც ქათამზე დაიწყო ნადირობები, რომ აი ძაღლი დაიკარგა პოლელის. ნახეთ გავიდა ხო რაღაც მანძილზე, იქ მუშაობს და აუცილებლად რაღაც ეხლა ხო ვერ მხედავს რა. რაღაც ეტაპის მერე აუცილებლად მოტრიალდება, ჩამომირბენს, დამხედავს და გააგრძელებს ნადირობას. ეს იმიტომ რომ ძაღლმა არ უნდა დაკარგოს რა, ანუ ძაღლს უნდა ქონდეს მუდმივი კონტაქტი თქვენთან რა. ოჩახნი, ჩავიდა ქვენ, გამოდი. უნდა იცოდეს ძაღლმა თქვენ რა მიმართულებით მოძრაობს. თქვენ კი ბუნები ხედავთ, აი წავიდა ძაღლი, მაგრამ რაღაც დროის მერე, რაღაც პერიოდის მერე აუცილებლად უნდა ჩამოგიაროს, დაგხედოს და წავიდეს. ანუ ეს ძაღლი წავიდა ეხლა ამ მიმართულებით და მიდის და იაროს, შევა გადავიდეს სოფელში და სხვადასხვა ტყეში რა და ეგრე არ უნდა იყოს რა. მაგიტო ხდება ხოლმე და მაგიტო იდება ამდენი განცხადებები, ძაღლი დაიკარგა, რომ ძაღლს მეპატრონეს ერთმანეთთან კონტაქტი არ აქვს. რა უნდა გავიდეს, მანძილი დაფაროს, მერე ის უკან დაგიბრუნდეს, დაგხედოს და ისევ გააგრძელოს მუშაობა რა. ეს უნდა ასწავლოთ აუცილებლად თქვენ ლეკვობაში და ნადირობაში ძალიან პრაქტიკულია, ძალიან გამოგაგდა. ანუ თქვენი ტყეში იქნება თუ მინდორში იქნება მოძრაობა ქაოსური არ იქნება რა. წახვალ ზუსტად მიმართულებით, საერთოდ თქვენ გაქვთ სურვილი და თქვენ მიმართულებაზე გადმოიწყობა მერე ძაღლი რა. ეს ტყეშია, მინდორშია, ხევშია თუ მთაშია, ესე კოორდინირებულად უნდა იმუშაოთ თქვენ და თქვენმა ძაღლმა რა. ამისთვის აუცილებლად კონტაქტის ვარჯიში და ლეკვებიდან კონტაქტი რა, რომ ძაღლი გეძებდეთ და თქვენ პოულობდეთ და არა თქვენ დაძდევდეთ ძაღლს და თქვენ ძაღლს პოულობდეთ რა. როგორც კი შეინელი და სვლა ზარი გაჩერდა, უკვე ამის შემდეგ იქნება მოლოდინი, რომ ჩაირთვება ბიპერი და შეიძლება იყოს ნაბოლი რა, ანუ რაღაცას ამოწმებს, თუ მისთვის საინტერესო აღარ არის, მე უკვე გააგრძელებს მოძრაობას რა. ეხლა ისევ დაველოდები და ვიცი, რომ ის აუცილებლად უკანაგზაზე წამოვა, გამხედავს, ნახავს სადავა და გააგრძელებს მუშაობას რა. აი ეს. ოჩა, დავიდა. ნაბული.
Gidi. Zi. Jetzt. Grüß.